ტრადიციულ კითხვას, რა გვეშველება, როდის გვეშველება, აქვს ძალიან მარტივი პასუხი. გვეშველება მაშინ, როდესაც რუსთავი დაიბრუნებს სამრეწველო დედაქალაქის სტატუსს და აქ სრულად აღსდგება მეტალურგიული, ქიმიური, სამშენებლო, ცემენტის და ის წარმოებები, რომელიც ინახავდა სრულიად საქართველოს, ამიერკავკასიას და საბჭოთა კავშირს, რომელიც მიიჩვისა მაფიოზურმა კლანებმა და ამ კლანებს უნდა გამოგვილიჯოთ 28-ში ჩვენი რუსთავი და ჩვენი საქართველო. მაშინ, როდესაც სახეზეა ქვეყანაში ოლიგარქიული დიქტატურის მავნებლობა, ქვეყანას ჭირდება ისეთი პრეზიდენტი, რომელსაც აქვს გამოცდილება, რომელსაც აქვს ძალიან დიდი სუფთა წარსული ადამიანი, რომელსაც თვეების წლების განმავლობაში ცდილობდნენ, რომ იგი დაეშინებინათ, მოესკლიათ, თუმცა ეს ადამიანი ყოველთვის იდგა ხალხის გვერდით, ადამიანი, რომელიც თავის ამომრჩევლს ზემოდან არ უყურებს, ადამიანი, რომელიც თავის ამომრჩევლის გვერდში დგას. სწორედ ამიტომ ეს ადამიანი არის დღეს ერთადერთი კანდიდატი, რომელიც არის ღირს იმისა, რომ 28 ოქტომბერს გახდეს საქართველოს პრეზიდენტი.